სტუმრად ბრძანდება ადამიანი, რომლის შესახებაც ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ მან თვალის ჩინი დაუბრუნა უამრავ ადამიანს, როგორც პირდაპირ, ისე გადატანითი მნიშვნელობით. პროფესორი ბატონი მერაბ დვალი, ექიმი, მეცნიერი, პიონერი, რომელმაც საქართველოში პირველად დანერგა მხედველობის ლაზერული კორექცია და შექმნა კლინიკა ახალი მზერა, რომელიც უკვე 25 წელია რაც ჩვენს ქვეყანაში ინოვაციებთან და პროფესიონალიზმთან ასოცირდება. მოგესალმებით ბატონო. მერაბ, დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ჩვენთან და კეთილი იყოს თქვენი მომბრძანება ჩვენს გადაცემაში. ტელემაყურებლებს და ვიმედოვნებთ რომ მართლა თქვენ როგორც ბრძანეთ, რომ საინტერესო იქნება ჩვენი საუბარი და გარდა იმის რომ საინტერესო იქნება მათთვის მნიშვნელოვანი მშობლებისთვის თუ გინდათ ან შვილებისთვის შობლების მიმართ. კი ბატონო, დარწმუნებული ვარ და მოდით თავიდან დავიწყოთ ყველაფერი, რომ უფრო მეტი დეტალი გავაგებინოთ ჩვენს მაყურებელს, ვინც ახლა გვისმენს. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ახალი მზერა არის 25 წლის, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ მეოთხედი საუკუნე მოიცვა, ხო? ამ ყველაფერმა შრომა, პასუხისმგებლობა და ძალიან ბევრი მადლიერი პაციენტი მთელი ამ წლების განმავლობაში. როგორ დაიწყო ყველაფერი ბატონო მერაბ, რომ მოგვიყვეთ? რასაკვირველია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია 25 წელი. მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ამას მიემატა კიდე ის 50 წელი და გამოვიდა, რომ 75 წლის ვარ ახლა. დიანობაში ეს სამწუხარო ფაქტია, მაგრამ არა ბუნებაა ესეთი და ძალიან კარგი. მე მაგალითად სიმართლე ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი გატარებული ცხოვრებით და უპირველეს ყოვლისა იმით, რომ ძალიან სწორად შევარჩიე სიმართლე გითხრათ მე პირადად არ შემირჩევია ეს მშობლების რეკომენდაციით გავირჩიე ოფთალმოლოგია, რომელიც სხვადასხვა ვთქვათ არ იყო პოპულარული. ეს 25 წელი, 25 კი 50 წლის წინ არ იყო პოპულარული და ყველა ქირურგები რო იტყვიან ეს ზემოდან უყურებდნენ ამ თვალის ექიმებს, რომ ჩვენ აგერ დანაგვიჭირავს და ვჭრით დიდი განაკვეთებს იმას ამოვიღებთ, ამას ამოვიღებთ ყველაფერს და ვიღაცამ დაუსვა კიდე კი რომ იღეთ მე შეგიდ რამის დებთო. აი ზუსტად ეს მოხდა ჩვენ სპეციალობაში. ჩვენ სპეციალობაში არის ესეთი დაავადება, უკვე ხან შესულ ასაკში ვლინდება, ქვია კატარაქტა. აი საუკუნეები რაც კი ადამიანი არსებობს საერთოდ, იმის მერე სულ მაგის კურნალობაშია. ბიბლიაშიც არის ბევრი ნაჩვენები შემთხვევა, ნათქვამია რომ ვერ ხედავდა და უცებ ერთი ხელის მოსმით წმინდანმა ის განიკურნა და ხედვა დაუბრუნდა. ეს იყო ალბათ ჩვენ მიგვაჩნია ეს იყო კატარაქტა და სწორედ ოპერაცია რა შემდგომარეობდა იცით იმ დროში აი ძველ ეგვიპტეში რომ იყო ესეთი ჰქონდათ მაღალი დონის თვალის ექიმებს ჰქონდათ ოქროს გრძელი ნემსი, რომლითაც ისინი აგდებდნენ ამ კატარაქტას, ანუ შემღრეულ ბროლს, მინისებს სხეულში. და ცენტრი რჩებოდა თავისუფალი და აი ეს იყო. რა საინტერესოა. დიახ, მაგრამ მე როგორ ძალიან გამიმართლა რომ მომიწია მუშაობა, მაშინ როდესაც უკვე შემოვიდა ახალი მიდგომა, რომ ის რო ჩააგდე იქა, თქვათ, არ მოაცილე თვალიდან. რაღაცა ახალი უნდა ჩადგა, რომ ის რაც მოაცილე თვალს, რაღაც უნდა აღადგინოს მხედველობა და ეს იყო ხელოვნური ბროლი. ეს მართლა რევოლუცია იყო. ნამდვილად. მე მომიწია სხვადასხვა პერიოდში მუშაობა, როდესაც არავის არ ჯეროდა ამისი, როგორ უცხო სხეული, როგორ შეიძლება თვალში იყოს და თანაც დიდხანს. მაგრამ აღმოჩნდა, რომ აი გავიდა უკვე 50 წელი, რაც ეს ბროლები რასაკვირველი იხვეწება, სადღეის ხა დღეს გავაკეთე 4 ოპერაცია, მანამ მოვიდოდი თქვენთან და ღმერთის წყალობით 4-ვე კარგად ჩაიარა და იმედია რომ ხვალ ისინი ისევე როგორც სხვა ჩემი პაციენტები უმეტეს შემთხვევაში რასაკვირველია ღიმილით დამხვდებიან და მადლობას აუცილებლად. ბატონო მერაბ, შეგვიძლია დღეს უკვე თამამად ვთქვათ, რომ 10,000-ობით ადამიანს სწორედ თქვენი ხელით დაუბრუნდა ახალი მზერა, ხო შეიძლება ასე ვთქვათ? კი, მაგრამ ამაში მარტო მე არ მონაწილეობდი, თავისთავად ცხადია. ჩვენ დავიწყეთ ჩემ ერთგულ მეგობრებთან ერთად, რომელიც კლინიკაში არიან დღემდე, ერთმა კარგად ამყოფოს და ისინი რომ არ ყოფილიყვნენ, რასაკვირველია, ალბათ ამდენს ვერ გავაკეთებდით და მეორეც ერთი იმათმა წამაქეზეს.
იმიტომ რომ ეს ყველაფერი ახალის დასაწყისი მოგეხსენებათ ფინანსებთან არის დამოკიდებული და ესეც ძალიან დიდ ფინანსებთან იყო დაკავშირებული ეს ექსიმერული ლაზერი. მაგრამ აი ის რომ მე მათი მჯეროდა, მათ ჩემიჯეროდა გამოვიდა და ვალებით, სხვადასხვა საშუალებებით შევძელით ამ თანხის დაგროვება, შეძენა და ეს იყო ესე ბნელი 90-იანი წლები რო იტყვია, ხო, ყველამ ვიცით რა პერიოდი ეს 90-იანი წლები საშინლად დიდ გაჭირებაში იყო, არა მარტო ჩვენი ქვეყანა, ძალიან ბევრი, მით უმეტეს საბჭოთა კავშირიდან დარჩენილი რესპუბლიკები. და აი შევიძინეთ ეს ლაზერი იმის მე უკვე მე-4-ზე ვარ, 3 გამოვცვალეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა გაწიეს თითოეულმა ლაზერის დანადგარმა და დანადგარი მიუხედავად იმისა რომ ღირდა მაშინ 300,000 ეხლა 500,000 დოლარი ღირს მიუხედავად ამისა დანადგარი უფრო მალე დაზიანდა ვიდრე თვითონ ხალხი ვიზამაზე მუშაობდა და 4 ლაზერი გამოვიცვალეთ. გამოცვალ მოგიწიათ. ბატონო, ასევე მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ვუთხრა ამის შესახებ, ჩვენ შევიტყვეთ რომ თქვენ ბრძანდებით პირველი ადამიანი მსოფლიოში, ვინც ბავშვს ჩაუტარა ლაზერული კორექცია, ხო? ეს რაღაცნაირად კიდევ ერთი საოცარი ფაქტი და ინოვაცია. აი, როგორ გადადგით ეს ნაბიჯი ამის შესახებ? ეს აღმოჩნდა ძალიან დიდი მართლა სიახლე ოფთალმოლოგი არ ძველოდი და ჩემმა ისევ და ისევ ჩემმა თანამშრომლებმა, რომლებიც მთელი თავისი ახალგაზრდობა გაატარეს ბავშვთა კლინიკებში, მითხრეს რა კარგ შედეგებს ვიღებთ მოზრდილებში და ბავშვებზე ვიფიქროთ და მართლა რომ ვიფიქრეთ ერთად ყველაფერი, გადავწყვეტ რომ მართლაც არის საშუალება. აი მე მშობლებს მინდა გამოვეხმაურო აქედან რომ ყველა მიცის რომ ლაზერული კორექცია უმეტესობამ ყოველ შემთხვევაში იცის რომ ლაზერული კორექციისთვის პაციენტებს 19-20 წლიდან ასე იგი ეუბნებიან რომ ეხლა შეიძლება გაკეთდეს. მაგრამ აღმოჩნდა ესე არ არის. ესეც ყველა მიცის რომ არსებობს ბავშვებში ეგრეთ წოდებული ზარმაცი თვალი თავისთავად. ყველა მიცის რომ არსებობს თვალები სიელმე, როდესაც თვალები ერთი მიმართულებით არ იყურებენ. აი ეს ყველაფერი თურმე მრავალ შემთხვევაში ოღონდ არა მინუსების დროს, არა ახლო მხედველობის დროს, არამედ შორს მხედველობის დროს, ანუ პლუსების დროს და ასტიგმატიზმის დროს შეიძლება არ მიიყვანო იმ დონემდე რომ ზარმაცი თვალი განვითარდეს და როგორც პრევენცია ზარმაცი თვალის და მეორე მხრივ კოსმეტიკა რომ თვალები ოპერაციის მერე იდგეს სწორედ აი ამას აკეთებს ექსიმერული ლაზერი. ეს იყო გასაცვიფრებელი და კიდევ უფრო რამგანაცვიფრებელი. ეს იყო ეს ჩვენ გავაკეთეთ 1999 წელს პირველად ახალგაზრდა ბავშვი, 10 წლის, რომელიც რო გამოვიდა საოპერაციოდან, მას ოპერაციის წინ ქონდა სიელმეც, თვალს ჭუტავდა რომ ცუდად ხედავდა, რო გამოვიდა, დედამის რო შეხედა, დედამის დედა რა უქენი თქვენ ამას რომ თვალები სწორედ ედგა უკვე. დიახ, ესეთი შემთხვევა, მაგრამ ჩემთვის ძალიან გულსატკენი იყო რომ როგორია რომ ჩვენ ესეთი დიდი საქმე გავაკეთეთ, აგერ ჩემმა ასპირანტმა დაიცვა დისერტაცია სამეცნიერო, ერთი 6-7 კონგრესი მოვიარეთ და გამოდიოდით ამისი ჩვენი შედეგები გამოვაქვეყნეთ, ეს იმ პერიოდში ვამბობ. გამოვაქვეყნეთ კიდე სტატიების სახით. ეხლა ქონდა ერთი თვის წინ ბავშვთა სოფლიო ბავშვთა ოფთალმოლოგიის სოფლიო კონგრესი თბილისში. და ეს საქართველოს ოფთალმოლოგიის ასოციაცია და მისი ხელმძღვანელი ბატონი ზაზა იყვნენ ამისი ორგანიზატორები და ჩამოვიდა ძალიან ბევრი უცხოელი. წარმოგიდგენთ 4 ოქტომბერს იყო 3 ოქტომბერს, 4 ოქტომბერს და 5 ოქტომბერს. ყველაზე მძიმე სიტუაცია რო იყო თბილისში და ყველას გვეშინოდა და ღმერთმა უკრავს რაღაცას არ გადაეყარონ ეს ჩვენი სტუმრები. 400 სტუმარი ყავდა უცხოეთიდან. მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაიარა ღმერთის წყალობით და რო გამოვედით ამ მოხსენებით 25 წლის შედეგით. ბევრი მოვიდა და მითხრა, ეს რა კაი რაღაცა მოიგონეთ თუ თქო და ჩვენო გონიაო რომ არავინ არ აკეთებს და აი ესე ძალიან ძნელია განავცულ თელ ქვეყანაში. ჩვენ ახლა მე პირადად საბჭოთა კავშირის დროინდელი ადამიანი ვარ და არ იყო იქ ესე რომ რეკლამები გავეკეთე, მაგრამ ეხლა გვყავს სპეციალური სამსახური.
აგერ ვინც მუშაობს ამაზე. ვინ მუშაობს და ძალიან კარგად და მე წავედით ახლა გუშინ წინ ჩამოვედით სწორედ ქონდა კიდე აღმოსავლეთ აზიის საერთაშორისო კონგრესი, იქაც გამოდი ზუსტად იგივე. პირდაღებული გვისმენენ, რომ თურმე 25 წელი ამას აკეთებ და ჩვენ ახლა პირველად გავიგეთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენმა მოსახლეობამ გაიგოს, რომ უნდა გავარჩიოთ მინუსის დროს, თუ აქვს თქვენ ბავშვს მინუსი, რასაკვირველია 19-20 წლამდე სანამ დასრული არ გახდება ეს ოპერაცია არ კეთდება, ხოლო პლუსის დროს, ანუ ეგრეთ წოდებული შორსხედველობის დროს და იმისთვის რომ ზარმაცი თვალი, რომელიც მე არ იკურნება სხვათა შორის, დროზე მოხდეს იმის ოპერაცია. ბატონო მერაბ, თქვათ თამამად, რომ ამ 25 წლის განმავლობაში კლინიკამ მოიპოვა ძალიან დიდი ნდობა თავისი მომხმარებლების, პაციენტების და შეინარჩუნა, რაც მთავარია. ერთია რომ შექმნა მსგავსი კლინიკა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ წლების განმავლობაში ხარისხი შეინარჩუნო, არ დააგდო და ასე შემდეგ. აი, ეს როგორ მოახერხეთ, ესეც გითხარით. ეს მოახერხეთ ესე ვიტყოდი რასაკვირველია ბჭყალებში. ტკბილის და ჯოხის საშუალებით, ხო, უცებ გადავთარგმნე. კი ბატონო. რუსული და ხო, რომ ესე იგი ვინც იმსახურებს იმ შრომას არ უკარგავთ და უფასებთ, რაც გააკეთა კარგი და ვცდილობთ რომ როგორმე სტიმული მივცეთ, რომ განაგრძოს ესევე მუშაობა და ვინც აი ამ დონეს არ აკმაყოფილებს ან რაღაცა პაციენტის წინაშე აქვს შეცდომები დაშვებული, რომელიც ჩვენ თვლით რომ არ უნდა იყოს და რაც თავარია კიდე მიდგომა პაციენტთან. პაციენტი ჯერ ჩვეულებრივი ადამიანი და პლუს კიდე ავადმყოფი. რასაკვირველია იქ უნდა იყოს ორმაგი და სამმაგი ყურადღება. ამიტომ ამ შემთხვევაში ადრე თუ გვიარ მას ვემშვიდობებით ხოლმე. ეს იციან და ამიტომ ახალგაზრდებიც ვინც მოდიან ჩვენთან რეზიდენტები, ისინიც უკვე 2-3 თვეში უკვე გებულობენ რომ აქ თუ გინდა გაჩერება ამ კლინიკაში, მაშინ აი ესე უნდა იმუშაო. რომ საათი და დრო რო გეტყვის ახალგაზრდა ექიმი, რომელიდან რომელ საათამდე მუშაობ, მოკლედ იმაზე უკვე გული აღარ მიგდეს. ხო, რას ქვია რომელ საათამდე, რამდენიც საჭიროა. იწყებს 9 საათზე და მიდიხარ სახლში, როცა ეს საჭირო იქნება. აი ესეა მე მგონი ეს არის ერთ-ერთი რაც მედიცინაში მნიშვნელოვანია ყველაზე უფრო მე მგონი სხვა დარგებთან შედარებით. ანუ ეს მაღალი სტანდარტი თქვენი კლინიკისთვის პრიორიტეტული და ძალიან ნამდვილად აი ვცდილობთ რომ მეგობარიც ვიყოთ და მამაშვილურად გაუწყდეთ კიდევაც როცა ამის ღირსები არის. კი ბატონო. კიდევ კაი იშვიათად ხდება ეს. ხო, ეს უნდა მეკითხა, ანუ ხშირად არის ხოლმე. ეხლა უკვე თანდათან იშვიათად, იმიტომ რომ უკვე იციან ჩვენი სტილი მუშაობის და აი ეს არის ერთ-ერთი. ბატონო მერაბ, თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი წელია უკვე რაც ამ სფეროში ხართ, თუმცა იმდენად დიდი სიყვარულით საუბრობთ თქვენს საქმეზე, იგივე ენთუზიაზმით, ხო, ალბათ, საიდან იღებს სათავეს აი ეს თქვენი ენერგია, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში ფაქტობრივად უშრეტია და იგივე სტიმულით და იგივე სიყვარულით აგრძელებთ ამდენი წლის შემდეგ თქვენს საქმეს. ნამდვილად გეთანხმებით, რომ აი ვერ ვიტყვი, რომ უკვე რაღაცა მომბეს და უკვე დავიღალე ესეთი შეგრძნება არ მაქვს. ნამდვილად არ მაქვს და აი იცით რა მასტიმულირებს ყველაზე უფრო პაციენტის ნახვა ოპერაციიდან მეორე დღეს. ეს აუცილებელი მომენტია თავისთავად მეორე დღეს უნდა ნახო პაციენტი, მაგრამ რომ შეხვდება ეს გოგოა თუ ბიჭია თუ ხანში შესული პიროვნება ღიმილით სახეზე და როდესაც თვალს გავსინჯავ და რომ ხედავთ რომ ხედველობა ღმერთის წყალობით დაუბრუნდა ან აღუდგა მნიშვნელოვნად და რომ მეუბნებიან რომ დიდი მადლობა ექიმო, ეს მე არ მეკუთვნის მარტო მთელ კოლექტივს ეკუთვნის. დიდი მადლობა ექიმებო, რომ მე დამიბრუნეთ ხედველობა და ახალი მზერა. აი ეს სიტყვები და მისი გამოხედვა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ დღეს იყო გეგონება, რა ვიცი,
ერთ-ერთი საუკეთესო თქვა, მაგრამ ესეთი დღეები საბედნიეროდ ბევრი გვაქვს. ხშირია. და ამიტომაც არ ვიღლებით და არ გვბეზდება ჩვენი სამსახური. ექიმისთვის ალბათ აი მადლიერი პაციენტის დანახვა კიდე ცალკე სიამოვნებაა, ხო? როდესაც რაღაცა ამხელა სიხარულს ანიჭებ პაციენტს მით უმეტეს თქვენ შემთხვევაში, როდესაც მართლა თვალისჩინს ეხება საქმე. აი ამ ემოციაზეც გითხარით. ეს ემოცია იცით როგორ არის ახლა ბევრი წაგვიკითხია ყველას რომ ძალიან სასიხარულოა მსახიობებს ეკუთვნის უფრო ხშირად და ალბათ პოლიტიკოსებს რომ აი ქუჩაში რომ მივდივარ და ხალხი რომ მესალმება ეს ახლა ჩვენ და ხალხი მესალმება ესეთი არ ხდება მაგრამ სადღაც რომ შეხვალ მაგალითად და ვიღაცა ღიმილი დაგხვდება და იცით მე თქვენი პაციენტი ვიყავი და ღიმილი როგს ესე კმაყოფილია კი ბატონო და ძალიან დიდ სიამოვნებას გვანიჭებს თავისთავად რომ იქ ცდილობს რაღაცით მხარში ამოგიდგეს თავის სამუშაოში რაღაცა მხარდაჭერა გაგიწიოს ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი ამიტომ ეს ოფთალმოლოგია სადღეისოდ ძალიან პოპულარულია მთელ მსოფლიოში და ჩვენთანაც ახლა ჩემს ახალგაზრდობაში თუ 2-3 რეზიდენტი გვყავდა ვისაც უნდა თვალის ექიმობა და უმეტესად ეს იყო მანდილოსნები დღეს ჩვენს კლინიკას მარტო აქვს 18 ადგილი 18 ადამიანის მიღება შეუძლია ახალგაზრდას ეს საკმაოდ ბევრი იმიტომ რომ კიდე ენერგია უნდა დახარჯო რომ ასწავლო ხო იმათ გარდა იმისა რომ ისინი მოკლედ ამას ვაკეთებთ გვსიამოვნებს და ვცდილობთ რომ მომავალი თაობა იყოს ჩვენზე უკეთესი და რაც თორე ინტერესი მომავალ თაობას დიდი აქვს კი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნამდვილად კი ბატონო, მერაბ მცირე სარეკლამო რგოლის დროა ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით, კვლავაც ბატონი მერაბი იქნება ჩვენი სტუმარი მეორე ნაწილშიც. დაგვრჩა ჯერ კიდევ კითხვები, რომელსაც გავაჟღერებთ ეთერში, ასე რომ არ გადართოთ და დაგველოდეთ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამის პირველ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვან თემებს შევეხეთ, თუმცა ჩვენი სტუმარი კვლავაც ჩვენთან რჩება და ჯერ კიდევ გვაქვს კითხვები, რომელიც ჩვენი მაყურებლისთვის დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო იქნება. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დღეს ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო საკითხზე ახალი მზერა 25 წელი ინოვაციის, პასუხისმგებლობისა და מחვილი მხედველობის სადარაჯოზე დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება პროფესორი ბატონი მერაბ დვალი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ მერაბ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის რომ სტუმრად ხართ. სანამ გადავალთ სხვა თემებზე, ჩემთვის როგორც პაციენტისთვის, ამ შემთხვევაში აქედან გამოვალ და ესე დავსვავ კითხვას, ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პაციენტისა და ექიმის ურთიერთობა, ხო? თქვენ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ ამ მიმართულებით და რა შეგიძლიათ თქვათ, რა არის უმთავრესი და მნიშვნელოვანი ამ ურთიერთობაში, რომ საბოლოოდ შედეგი იყოს ისეთი, რომ პაციენტიც და ექიმიც იყოს კმაყოფილი. იცით რა, ეხლა ეს ჩემი სიტყვები არ არის თავისთავად და მე მგონი უკვე 2000 წლის წინ თქვა ჰიპოკრატეს ფიცი როცა ვაძლევთ ყველა ექიმი. დიახ. იქ საკმაოდ დიდი ადგილი უჭირავს როგორი უნდა იყოს ექიმი ყველა, მაგრამ თავარი მაინც საბოლოო წინადადება რომ არ ავნო. აი ეს არ ავნო, ეს უნდა იყოს მე მგონი და მისი მოდიფიკაცია რომ შენი მკურნალობა არ უნდა იყოს დაავადებაზე უარესი. დიახ. აი ამას უნდა ეს როგორ მიიღწევა? ეს მიიღწევა დიდი შრომით. ბევრი კითხვით. ბევრი შემთხვევების ნახვით და მათთან ურთიერთობაში ყოფნით რომ ნახო პაციენტებთან რომ ნახო აბა როგორ დამთავრდა ეს რა გაკეთა და ბოდიში და სინდისი უნდა კონდეს ექიმს უპირველეს ყოვლისა რომ ნამდვილად ექსპერიმენტები ადამიანზე არ გააკეთოს და კარგად უკვე აპრობირებული მეთოდები გამოიყენოს სამკურნალოდ და აი ესეც კიდე მინდა ციტადის სახით თქვა რომ თუ შენ ახლობელს არ ურჩევდი ამას არ უნდა გაუკეთო ნამდვილად არ უსრობ ადამიანსაც კი ბატონო მე ახლა სიმართლე გითხრათ ახლა იმიტომ კი არა რომ ეს არის გამონათქვამი მე უბრალოდ ესე მომიწია და მე მგონი სწორიც ვიყავი და ახლა ვწმუნდები რომ სწორი ვარო მე თვითონ ხო ჩვენს კოლექტივში უკვე ესეთი მოდუსია რომ სათვალეებიანი თანამშრომელი აღარ აქვს
ზოგი ახლა მალავს ამას ახალგაზრდები მოდიან კონტაქტური ლიზები უკეთიან და ვერ ხვდებით, მაგრამ ადრე თუ გვიან მე თვითონ მოდიან და ამბობენ ისეთ რა მე ნახე იმდენი კარგი შედეგები ამ ლაზერის შემდეგ რომ მე ეს ლიზები მაქვს და გთხოვთ რომ გამიკეთოთ და ნუ თავისთავად უკეთებთ, მაგრამ მე მინდა თქვი ბოლოს ჩემი ჯერის მოვიდა რომ უნდა გავიკეთო ეს ოპერაცია, იმიტომ რომ ნუ ასაკობრივად მერგებოდა სათვალის ტარება. გავიკეთე ეს ოპერაცია, გადასარევად ვარ და პაციენტები ახალგაზრდები თუმეტეს რომ მოდიან, რომ ხედავენ ჩემი ასაკის კაცი კითხულობს, თქვა, ამათ ყველაფერს ვაკეთებ უსათვალოდ, უკვირდა, მე ვთხარი, კი ბატონო, მაგრამ ეს მე 15 წლის წინ გავიკეთე ეს ოპერაცია. მოკლედ, ამას მოყვა კიდე ჩემი ქალიშვილი აღმოჩნდა დედის მხრიდან, უკვე ჩემი მხრიდან, ახლო მხედველი. ხო და იმანაც ზუსტად ეს გზა გაიარა, რომ ლინზები დადიოდა რაღაც პერიოდი, მე არ მოეწონა, ნახა შედეგები ჩვენი და იმასაც გამიკეთებდა, კი ბატონო, გავუკეთე და დღეს მე ამას მოყვა ჩემი ცოლიც. აჰა, ანუ ოჯახის წევრებიც თქვენი პაციენტები აღმოჩნდნენ. მაგრამ ჯერ მე გამაკეთები ეს. ხო და მოკლედ სამივე ვართ ნალაზერალი რო იტყვიან, მაგრამ ნუ ყველასთან ინდივიდუალური მიდგომა ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა პაციენტი არ შეიძლება რომ ორი პაციენტი იყოს ერთნაირი. ყველას რაღაცა თავისებურება აქვს და ამიტომ ექიმმა უნდა ყველასთან პერსონალური მიდგომა უნდა ნახოს. როგორც მორალური თვალსაზრისით, ისე სამკურნალო საშუალებებითაც. და ნუ იცით რა, კიდე ერთხელ ამას ხაზს გავუსვავ, რომ მე ვფიქრობ, რომ კი არის სასაგრელი ხა, მე არ ვიტყვი რომ ოფთალმოლოგია ყველაზე მნიშვნელოვანი დარგია, იმიტომ რომ ალბათ მომაკვდავი ადამიანის რო შემოაბრუნო ამაზე დიდი საოცრება რა უნდა იყოს, მაგრამ მაინც ჩვენი პაციენტები მოსიარული არიან, არც ისე უძლურები არიან და რო ხედავ რომ ეს ადამიანი თვალებში გიყურებს, გიღიმის და არის ის რა გითხრას მადლობის სათქმელად, ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა, შეხედავ თვალით რომ და გძნობ ამას გულით. რა თქმა უნდა. ბატონო მერაბა, არსებობს პროფესიები, რომელთათვისაც მხედველობა ასევე განსაკუთრებულად მნიშვნელოვან როლს თამაშობს, ხო? აი მთელი ამ წლების განმავლობაში დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა პროფესიის პაციენტი გეყოლებოდათ. აი რა შეგიძლიათ თქვათ? რა შეგვიძლია თქვა და მართალი ბრძანდები თქვენ იმეთი, რომ ზოგს თავისი სამსახური დაკარგოს შეიძლება დაბალი მხედველობის გამო. თუ გინდათ ეს სამხედროები ჩვენ სხვათა შორის ახლა ჩავთვალ რომ საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა რომელსაც უნდათ რომ სამხედრო სასწავლებელი გაიარონ ან ჯარში წავიდნენ და ჯარის შემდეგ კიდე დარჩენ და იმუშაონ. აი მაგალითად იმ პერიოდში ავღანეთში რო იყვნენ ჩვენები წასული ძალიან მიხაროდა რომ სამი პაციენტი ყავდა ესეთი და რო გვიგზავნინდეთ SMS-ს ყველაფერი კარგად ავართ. ერთი ორმა გადაიღო კიდევაც სურათები და გამომიგზავნა. კი, აი ამაზე სასიამოვნო არაფერი არ არის. ნუ ეხლა თავისთავად სტომატოლოგები, ექიმები, ჩვენი კოლეგები, რასაკვირველია, ძალიან ძნელია სათვალით პირის ღრუში იმუშაო. ეს მაგრამ იცით რა არის საინტერესო? ყველას რაღაცა ისეთი მიზეზი აქვს, რომ უარს ვერ ეუნები, რომ კი ბატონო, აი მე არქიტექტორი ვარ, ხო, ფიქრობდით არქიტექტორი რა მნიშვნელობა აქვს, შეხედავ სათვალით თუ არა, მე ეს სათვალეთის შორს ვიყურები, მე ახლოს ხონდა დავხაზო რაღაცა და აი ესეთი ძალიან ნუ ჩვენს კმაყოფილები ვარ, რომ მივახცევთ იმ შედეგს, რომელიც მას უნდოდა კონკრეტულად მას უნდა, ზოგს უნდა მაგალითად ყველა სამივე მანძილზე ეგრე რო ვთქვა, ახლოს საშუალო და შორ მანძილზე ხედავდეს უსათვალოდ, ზოგს უნდა ეს კომპიუტერთან იყოს იმუშაოს. კი ბატონო. ესე იგი, მის სამუშაოს მეთოდის გადასაწყვეტად დიდი მნიშვნელობა აქვს. ბატონო მერაბ, ჩვენი საუბრის ბოლოს, როდესაც აღნიშნეთ, რომ თქვენს კლინიკას უკვე 25 წელი შეუსრულდა, რას ეტყვით ადამიანებს, რომლებიც ახლა ირჩევენ საკუთარ გზას, თუნდაც დამწყებ ექიმებს და იმ ადამიანებს, ვინც ჯერ კიდევ არ იცის, როგორ გაიაროს აი ეს წარმატებისკენ მიმავალი გზა საკუთარ პროფესიაში. თუ ზოგადად ვიტყვით, მე ვიტყვი, რომ სადაც კი უნდა იყო, რომელ პროფესიაშიც გინდა იყო, ყველგან დიდი შრომა უნდა. არ არის ისეთი მიღწევა, რომელიც შრომის გარეშე შეიძლება მოიპოვო. და რაც შეეხება ჩემ მომავალ კოლეგებს, მე ესე ვიტყოდი, რომ ერთადერთი რაც დასანანი მაქვს,
ის დღეები, როდესაც მე არ მეცადინეობდი. ნამდვილად ესეთი დღეებს ეხლა მამამას შეიძლება მაშინ ესეთი აზრები არ ქონდა, მაგრამ აი ურჩევ ჩემ ახალგაზრდა მომავალ კოლეგებს, რომ არც ერთი დღე არ გააცდინოთ. აი როგორც პიანისტი, თქვათ ვიოლონჩელისტი ან რა ვიცი, ვინც გინდა ყოველ დღე იმის მერე რომ რაღაც სამუშაო საათებს ვარჯიშობს, მე აუცილებლად კიდე ისე ვერ გახდები დიდი მეცნიერის და მკურნალის და ექიმის. აქედან გამომდინარე, პირველი კურსის პირველი დღიდან ექიმებმა უნდა იცოდნენ, რომ ეს არის ძალიან ხანგრძლივი გზა. მე ვიტყოდი, სიცოცხლის ბოლომდეც სულ სწავლაში და რაღაც სიახლის ძებნაში ხარ. სულ. ამიტომ რაღაც აზარტიც უნდა კონდეს ამისი. რო ის კი არ არის, მე რო ვიცი ყველაფერი მეტი რაღაც მინდა. ეს არ არსებობს. იმიტომ რომ უცებ გახდები რამდენიმე წელიწადში ჩამორჩენილი გახდები. ხო, ეს მუდმივი განვითარება ჭირდება. კონკურენცია, კარგი ამ სიტყვის კარგი მნიშვნელობით, რაც საგვირველე ყველაფერში არსებობს და ეგრეც უნდა იყოს, რომ წინსვლა იყოს. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი ჩემთვისაც და დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებლისთვისაც მართლაც ბევრი მნიშვნელოვანი რამ შევიტყვეთ. წარმატებებს გისურვებთ ბატონო მერაბ, წარმატებებს უსურვებთ თქვენს კლინიკას და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უამრავი მადლიერი პაციენტი გეყოლებათ მომავალშიც. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, დღეს საუბრობდით თემაზე ახალი მზერა 25 წელი ინოვაციის, პასუხისმგებლობისა და מחვილი მხედველობის სადარაჯოზე და პროფესორი ბატონი მერაბ დვალი გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ.